ღვედები ზოგადად ძალიან აქტუალური თემა გახდა, რატომღაც არადა რეალურად რომ ვთქვათ რა, არ უნდა იყოს ესეთი აქტუალური თემა და ესეთი სადაო, რომ შევიკრათ თუ არა უსაფრთხოების ზღვედი. ვინაიდან უსაფრთხოების ზღვედი ეს ჩვეულებრივი ინსტრუმენტია, რომელიც ავტომობილს მოყვება იმისთვის, რომ ჩვენი უსაფრთხოება დაიცვას და თან ეს არის ის, რასაც ჩვენ ვიცავთ უბრალოდ ჩვენ თავს უსაფრთხოებისთვის და არა ის, რომ ვიღაცა რაღაცას გვავალდებულებს. მაგრამ მეორე მხრივ არის ესეთი რაღაც სახელმწიფოს მხრივ რო ვილაპარაკოთ, სახელმწიფოს აქვს კანონში ჩადებული ის, რომ ნებისმიერი მისი წევრი ადამიანი, რომელიც ამ სახელმწიფოს მოქალაქეა, უნდა დაიცვას. ანუ შესაბამისად დაცვა გულისხმობს იმას, რომ თუნდაც ესეთ შემთხვევას, რომ დაგავალდებულოს, რომ ღვედი შეიკრა. და რატო? შევადაროთ, მოდი ყველაფერი მაინც შედარებითია, შევადაროთ ისეთ რამეს, რაც ჩვენთვის უფრო ნაცნობია. ანუ ავიღოთ, რომ ჩვენ ვართ სახელმწიფო და ავიღოთ ისიც, რომ ჩვენი შვილი არის ის ბინადარი ჩვენი სახელმწიფოს. და ჩვენ ვიცით უბრალოდ რომ რომელიღაც კარის იქეთ არის ძალიან დიდი ორმო. ანუ იმ კარებს თუ გავაღებთ და იქ გადავალთ, აღმოჩნდებით იმ ორმოში. ჩვენ რას ვიზამთ? არ ვეტყვით ჩვენ შულს რომ იმ კარის მიღმა არ გავიდეთ, თუნდაც არაცნობიერებდეს ამას. შესაბამისად ეს ხდება სახელმწიფოს შემთხვევაშიც. სახელმწიფო ვალდებულია გითხრას, რომ იმ კარის მიღმა ჩვენ არ უნდა გავიდეთ და თუ გახდა საჭირო, უნდა დაგვავალდებულოს კიდე და წინას უნდა გადაგვიდგეს. ზუსტად ისე როგორც მოვიქცეოდით ჩვენ. გამოდი კონკრეტულად ღვედებზე ვილაპარაკოთ. რა დადებითი თვისებები აქვს ღვედებს და რა უარყოფითი თვისებები აქვს მას. იმიტომ რომ უარყოფითი თვისებები აქვს აბსოლუტურად ყველაფერს, ყველა დადებითს აქვს რაღაცა უარყოფითი. დავიწყოთ იმით, რომ ძალიან მარტივია ღვედის შეკვრა. ანუ ეს ისეთივე მარტივია, როგორც ფეხსაცმლის თასმების შეკვრა. და კიდევ უფრო მარტივიც, ვინაიდან ის მხოლოდ ერთი მოძრაობით იკვრება და ერთია. შეკრის მომენტში მხოლოდ ერთ მოქმედებას ვაკეთებთ. და ამასთანავე ძალიან დიდი პლუსი აქვს ის, რომ ძალიან გვიცავს. ანუ შედარება შემიძლია მაგალითები მოვიყვანო, უამრავი მაგალითები ისეთი, როდესაც ღვედის შეკვრა რამდენად უშველა იმ ადამიანს, ვისაც კონკრეტულად ქონდა ღვედი შეკრული და ვისაც არ ქონდა ღვედი, თუ რამდენ ადამიანს ვერ უშველა და რამდენი ადამიანი გადარჩებოდა. ჩემი პირადად, ჩემ მაგალითზე რო ავიღოთ, მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს დაღუპული და თუნდაც ერთ შემთხვევაში, 5 მეგობარი გარდამეცვალა ერთ შემთხვევაში. და არა ღვედები რო ქონოდა შეკრული, როგორც მინიმუმ 4 ადამიანი გადარჩებოდა. ეს ძალიან ბევრია, მინდა გითხრათ 4 ახალგაზრდის გადარჩენა ერთ კონკრეტულ შემთხვევაში არის ძალიან ბევრი. არის ესეთი მოთქმაც, რომ ღვედები რასაჭიროა, თუნდაც ქალაქში, სადაც სიჩქარე არ აღემატება 50 კმ/სთ. კი ბატონო, მეთანხმებით, მაგრამ მოდი ახლა მეორე მხრივ შევხედოთ. ყველა დავდივართ 50 კმ/სთ სიჩქარით, არ ვაჭარბებთ, ან თუნდაც 50 კმ/სთ სიჩქარით დავდიოდეთ. ორი ავტომობილისაც ერთმანეთს საწინააღმდეგო მხარეს ეჯახება, რაც ძალიან ხშირად ხდება, მით უმეტეს სანაპიროზე. მაგ შემთხვევაში რომ ჯამური სიჩქარე 100 კმ/სთ სიჩქარეს აღწევს. 100 კმ/სთ სიჩქარის დროს მინდა გითხრათ, რომ არანაირი ძალა ჩვენი ხელების ძალაზე მაქვს საუბარი, არ გაგვაჩერებს, რომ განვაგრძოთ წინ მოძრაობა თუ არა ღვედი. ღვედის შემთხვევაში ჩვენ რაც შეიძლება მივიღოთ, თუ რა თქმა უნდა ბოლომდე არ განადგურდა ჩვენი ავტომობილი, ეს იქნება წითელი ზოლი ჩვენს სხეულზე. ანუ მხოლოდ და მხოლოდ. ამიტომ ღვედები არის აუცილებელი. ძალიან ბევრ შეხვედრაზე გვიწევს სიარული, როგორც პროფესიონალურ მრბოლელებს, ასე საავტომობილო ფედერაციის წარმომადგენლებს, სადაც ძალიან მკაფიოდ არის საფიქსირებული ის, რომ უსაფრთხოება უნდა იყოს უმაღლეს დონეზე. არა მარტო სპორტული შეჯიბრებების და ღონისძიებების დროს, არამედ ჩვეულებრივ, როდესაც ჩვენ გადავადგილებით ჩვეულებრივ მოძრაობის ერთ-ერთი მონაწილე ვართ. და ზოგადად ძალიან მაღალ დონეზე აყვანილი ეს მთელს მსოფლიოში და ჩვენი უახლოესი მეზობლები, ანუ ევროპაში ადამიანის უსაფრთხოებას ძალიან ისე უყურებენ მაღალ დონეზე და ამისთვის იგონებენ ახალ სისტემებს, ისეთები როგორც არის აერბეგები, დამცავი ბალიშები, როგორც ჩვენ უკვე ვიცით და არა მარტო მოცულობის საწინააღმდეგო სისტემები ავტომობილებზე, სხვადასხვა დახრები თუნდაც დამცავი ძელების, ისეთ როგორც აქვს ავტომობილის კარს, საქარებინას
მანქანას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვინაიდან ეს ძალიან საჭიროა რომ დავიცოთ ადამიანები ვინაიდან ავტომობილები ძალიან მრავლად არის შესაბამისად ძალიან ბევრია ისეთი ადამიანები რომელსაც უბრალოდ გამოცდილება არ ყოფნის ყველაფერს თავიდანვე ან ადამიანები ვარ და შეცდომებს უშვებთ. ჩვენ შეიძლება გაიაროს მთელმა ცხოვრებამ და არ დაუშვათ შეცდომა. არც ერთი შეცდომა, აბსოლუტურად უშეცდომო ვიყოთ საჭესთან, მაგრამ ჩვენს მოწინააღმდეგე მხარეს მომავალ ავტომობილში შეიძლება დაუშვას ვიღაცამ შეცდომა. ან უბრალოდ ჩვენ თვითონაც შეიძლება ფიქრებმა გაგვიტაცოს და შეცდომა დაუშვათ. ანუ შეცდომა არავინ არ არის. პროფესიონალი მრბოლელებიც კი თუნდაც მიხეილ შუმახერი რა ვიყოთ. თითოეულ რბოლაზე თავისივე შეცდომას სადღაც 20-30 შეცდომას დაითვლის თავისივეს. ანუ პროფესიონალები რომლებიც ითვლებიან პირველ კატეგორიად ავტომობილის მართვის დროს ისინი უშვებენ ძალიან ბევრ შეცდომას. შეცდომისგან დაზღვეული არავინ არ ვარ და მით უმეტეს შემთხვევისგან საჭესთან დაზღვეული არავინ არ ვართ. შესაბამისად ეს ერთი პატარა ხელსაწყო, რომელსაც ღვედი ქვია, დამცავი ღვედი ქვია, ძალიან მარტივი იქნება ალბათ რომ შევიკრათ. პროფესიონალების შემთხვევაში პირდაპირი მოთხოვნა ვერანაირ შეჯიბრზე ვერც ერთი პროფესიონალი ვერ გამოვა თუ არა აქვს სპეციალური ღვედი, არა ერთი პუნქტიანი, არამედ 4 და 6 პუნქტიანი და თან ეს ღვედი თქვენ წარმოიდგინეთ ამ ღვედს გაზდის ვადა. ანუ ჩვენ შეიძლება შევიზინოთ ახალი ღვედი გვედოს სახში, მაგრამ 5 წლის მერე მას ვერ გამოვიყენებთ, ვინაიდან აქვს გარკვეული ვადა. ანუ იმ დონეზეა სპორტულ ავტომობილში ღვედების კანონი დაცული. შესაბამისად, ნუ ვიქნებით ჯიუტები, რომ ეს ღვედი ჩვენ გვაძლევს დისკომფორტს, რომ ჩვენ არ შევიკრავთ ღვედს, ნუ გამოვიყენებთ ამ ჩვენს უფლებას და მინდა ვთქვა ეს რომ არის ჩვენი უფლება, რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ თავისუფალი ადამიანები და ეს თავისუფლების გამოხატულება გვაქვს სხვადასხვანაირი. შესაბამისად, ღვედით შეიძლება ჩავთვალოთ რომ ვიღაც ჩვენს თავისუფლებას გუდავს და ეს ჩვენ თავისუფლების გამოხატულება, როდესაც ჩვენ არ გვინდა რომ ღვედი შევიკრათ. მაგრამ შევხედოთ კიდევ და კიდევ ამ საკითხს მეორე მხრივ. ანუ ამითი ჩვენ ვიცავთ საკუთარ თავს. იმ შემთხვევაში, როდესაც დადგება რაღაც შემთხვევა და დამერწმუნეთ რაღაცა შემთხვევა ცხოვრებაში, თუ ჩვენ ხშირად მithumetet ხშირად მართავთ ავტომობილს, ადრე თუ გვიან დადგება. და ჩვენ მივხვდებით, რომ ღვედმა იმუშავა და გააკეთა ის სამუშაო, შეუფასებელი სამუშაო, გადაარჩინა ჩვენი საკუთარი სიცოცხლე და ან ჩვენი მეგობრის. და მინდა აქვე კიდევ გითხრათ, რომ მოდი ვიზრუნოთ ერთმანეთზე და ნუ შევქმნით ერთმანეთს დისკომფორტს იმის გულის რომ ღვედი შევიკრათ. მე თვითონ ძალიან ხშირად მქონია შემთხვევა, როდესაც ღვედს ვიკრავდი, არ იყო სავალდებულო, მაგრამ იმიტომ რომ პროფესიონალურ მრბოლელებში უფრო მეტია ამაზე აქცენტი, უსაფრთხოებაზე აქცენტი და იმიტომ რომ მე ვიცი რა შეიძლება მოყვეს და არა მარტო მე პროფესიონალურ მრბოლელებმა ვიცით რომ რა შეიძლება მოყვეს შემთხვევას, როდესაც ღვედი არ გვიკეთია, უბრალოდ ჩვენ გვაქვს შინაგანი მოთხოვნა უკვე რომ შევიკრათ ღვედი და როდესაც ღვედს შეკრულს მხედავდნენ ხოლმე, მეუბნებოდნენ, ნუ შენ რა გინდა ღვედის შეკრა, ნუ რა უნდა შეგეშალოს რა ჩვეულებრივ მოძრაობაში ღვედი დაგჭირდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ აქვე მინდა გითხრათ ისიც რომ არა ღვედი, ალბათ მე დღეს თქვენთან ერთად არ ვიქნებოდი და ვერ ვისაუბრებდი ამ თემებზე. იმიტომ რომ სრულად უწყინა სიტუაციაში მე თვითონაც შემოთქვა საგზაო შემთხვევა. აი პროფესიონალები ამას პრინციპში ეძახით ნულოვან სიტუაციას, ანუ როდესაც არაფერი არ ხდებოდა. მე და ერთი ავტომობილი მივიდიოდით სანაპიროზე, მარჯვენა სანაპიროზე და სრულად უეცრად ჩემ და უეცრად და აბსოლუტურად სიტუაციიდან არანაირი გამომდინარეობა ამას არ ქონდა. ჩემს წინ მევალ ავტომობილმა გადაწყვიტა რომ უნდა მოებრუნებინა დაერღვია, მოებრუნებინა და დაბრუნებული იყო უკან. ანუ დილის მიმართულებიდან მოვიდოდით ქალაქის ცენტრის მიმართულებით და მან უეცრად დაამხუჭა და მოაბრუნა ავტომობილი. მე უბრალოდ აღარ დამჩა, არანაირი შანსი, იმიტომ რომ სრულად მოულოდნელი იყო და უკვე სივრცეც აღარ იყო იმის რომ რაიმე მანევრის განხორციელება შემძლებოდა და მოხდა შეჯახება, ვეცადე მაქსიმალურად აუცილებლიყავი ამ ავტომობილს, ვერ ავწდი ამ ავტომობილს, ოდნავ შეხება მაინც იყო და შემდეგ მომიწია ხესთან შეჯახება.
და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არ აღვედი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაღალი არ იყო სიჩქარე, ჩვეულებრივ, რომელსაც ჩვენ სანაპიროზე ყველა დავდივართ, ანუ მაქვს საუბარი სადღაც 80 კმ/სთ სიჩქარემდე, თუმცა რა თქმა უნდა, ქალაქში დაუშვებელია 80 კმ/სთ სიჩქარე სიარული, მაგრამ იმდენად კარგია სანაპიროს გზა, რომ ამის უფლებას გვაძლევს და ხანდახან შეიძლება ყველა გავთავხედეთ იმ დონეზე, რომ 80 კმ/სთ სიჩქარეს მაინც მივახცევთ, ანუ ძალიან მაღალი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ჩემი ავტომობილი გაჩერებული იყო ყოფნოდა ის ადგილი, რომელიც დამჭა მანევრისთვის და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არ აღვედი, მე ძალიან სერიოზულად დავზიანდებოდი. ამიტომ ვამბობ, რომ აბსოლუტურად ყველა უშვებს შეცდომას და თუ ჩვენ არ უშვებთ შეცდომას, შემთხვევისგან დაზღვეული არავინ არ ვართ. შესაბამისად, სწორედ ერთი შემთხვევაც კი თუ ცხოვრებაში დადგა, თუნდაც ერთი შემთხვევა და იმ ერთი შემთხვევისგან ჩვენ დავიზრუნეთ თავი, სწორედ იმის გამო, რომ ღვედი ქონა შეკრული, ალბათ ეს იმად ღირდა, თუნდაც ჩემი საუბარი იმად ღირდა, რომ ჩვენ ქონოდა ღვედი შეკრული. ასე რომ გისურვებთ მწვანეზე სიარულს, გისურვებთ, რომ მთელი ცხოვრება უსაფრთხოდ გვევლოს, უსაფრთხოდ გვემართოს ავტომობილები, როგორც ჩვენ, ასევე ჩვენს მეგობრებს და ყველას კიდევ ერთხელ გიმეორებთ ჩემს თხოვნას, რომ ავტომობილის დაძვრამდე შევიკრათ ღვედი და ვიმგზავროთ მშვიდად.